ბიძინა ივანიშვილი მზად არის კახეთში სტიქი დაზარალებულთა დასახმარებლად ბიუჯეტში 10 მილიონი ლარი გადაიწყოს ამის შესახებ რამდენიმე წუთის წინ კოალიცია ქართული ოცნების პრესსპიკერმა მაია ფანჯიკიძემ განაცხადა. ბრიფინგს ჩემი კოლეგა მალხა შკადუა დაესწრო და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. მალხას მოგესალმებით და გისმენთ. დიახტორნიკე 10 მილიონი ლარი ეს ის თანხა რომლის გადახდასაც აპირებს ბიძინა ივანიშვილი სახელმწიფო ბიუჯეტში რათა ხელისუფლებამ სრულად მოახმაროს დაზარალებულ მოსახლეობას რომელთაც მიაყენათ რომელთაც ბუნებრივმა კატასტროფებმა სტიქია მიაყენა ზარალი როგორც კახეთში არა მარტო კახეთში არამედ სამცხე-ჯავახეთში და ცხედამთიანეთის რეგიონში მაია ფანჯიკიძე დღევანდელ საგანგებო პრესკონფერენციაზე აღნიშნა რომ თანხის გადარიცხვის პროცესი უკვე დაწყებულია და იმ შემთხვევაში თუ სახელმწიფო კომისია რომელიც საბოლოო დათვლის ზარალს დაადგენს კონკრეტულ ციფს ბიძინა ივანიშვილი მზად არის კოალიციის სახელი და მისი პირადი სახელით სრულად გადაიხადოს გადარიცხოს პროცესად ეს თანხა სახელმწიფო ბიუჯეტში ჩვენ შეგვიძლია მაია ფანჯიკიძის კომენტარის მოკლე მონაკვეთი შემოგთავაზოთ პირდაპირ ეთერში. შექმნილ ვითარებაში მე მივიღე გადაწყვეტილება და ამ ეტაპზე 10 მილიონ ლარს ვითხავ სასამართლოს მიერ მითითებულ საბიუჯეტო ანგარიშზე. სტიქით მიყენებული ზარალი სრულად დათვლის შემდეგ სახელმწიფო ბიუჯეტში ამავე მექანიზმის გამოყენებით გადავრიცხავ იმდენ თანხას, რამდენიც საჭირო გახდება. შედეგად მთავრობას უჩნდება ბიუჯეტის დაუგეგმარი დამატებითი სახსრები, რომლითაც მას შეუძლია ყოველ ოჯახს სრულად აუნაზღაუროს მიყენებული ზარალი. იქნება ეს დაკარგული მოსავალი, დახოცილი პირუტყვი თუ დაზიანებული კარმიდამო. მიზეზი თუ რატომ გადაწყვიტა ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი სახელი დაეხმაროს მოსახლეობას, რომლებიც დაზარალდნენ ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში, იყო ასეთი, რომ ხელისუფლება მას არ აძლევს საშუალებას პოლიტიკური მოსაზრების გამო დაეხმაროს მოსახლეობას და განცხადების მონაკვეთი გეგმავენ მიყელებული ზარალის მხოლოდ ნაწილობრივ კომპენსაციას, საუბარია ხელისუფლებაზე და სრულად დაკარგული მოსავლისთვის მაქსიმუმ 1500 ლარის გამოყოფას, ხოლო მედიკამენტების შეთავაზებაც კი მე ჩამეთვლება პოლიტიკურ მოსყიდვად აცხადებს ბიძინა ივანიშვილი. კი ჩვენ კონკრეტული კითხვით გადავალთ ქართული კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერთან, ქალბატონ თინახიდაშვილთან. ქალბატონ თინა, დაისვა ეს შეკითხვა პრესკონფერენციაზე და პრინციპში გავმეორდები, ნიშნავს თუ არა ეს, რომ ბიძინა ივანიშვილი ამ თანხის გადარიცხვით თქვათ იხდის ჯარიმის თანხას? ხო, მე მგონი ეს ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვანია, როდესაც ქვეყნის მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი ასეთი პრობლემის წინაშე დგას, როდესაც ათასობით ოჯახი დარჩენილია სახურავის გარეშე, სახლგარის გარეშე კარმიდამო და განადგურებული აქვს ვენახები, ბაღები, სარჩო საბადებელი პრაქტიკულად პირდაპირ ვთქვათ, აქ იმაზე ლაპარაკი, რომ ეხა იცით აი სამართლებრივი კაზუისტიკით იცით ეს აქ იმას რასაც ვისაც რა უნდა ისქვას. რეალტივის, იმედს, რუსთავიორს, როგორც თქვათ, ისე გააშქონ თქვენ, მაესტრომ როგორც გნებავთ, ისე გააშუქეთ. ბიძინა ივანიშვილის პოზიცია არის ძალიან მარტივი. როდესაც ქვეყანას ესე ძალიან გაუჭირდა, როდესაც მისი მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი ჩიმშილის საფრთხის წინაშე დადგა, ის მთელი ცხოვრება იმას აკეთებდა 20 წლის განმავლობაში, რომ ხალხს ეხმარებოდა, ან სახელმწიფო ბიუჯეტს ეხმარებოდა იმისათვის, რომ ხალხს ახმარებოდნენ. და დღეს ის ვერ დადგება გვერდზე და ვერ დაუწყებს იმას ყურებას, რომ ვაიმე ეხლა ვინმე რამე არ ჩაუთვალოს და რაღაცა ისე არ გაიგონ. არა, მარტივად არის საკითხი. მას არ აქვს საშუალება, რომ პირდაპირ დაეხმაროს მოსახლეობას, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა მოსყიდვად ჩაითვლებოდა და მეორე ხელისუფლება კიდევ მორიგ კამპანიას ააგორებდა მის წინააღმდეგ. ამიტომ ის იყენებს იმ ერთადერთ საშუალებას, რომელიც კანონით მას ამ წუთას და კონტროლის პალატის უკანონო მოქმედებებით აქვს შეძენილი. კიდევ ერთხელ ვამბობ, აბსოლუტურად უკანონო მოქმედებებმა, კონტროლის პალატის და სასამართლოების უკანონო გადაწყვეტილებებმა გააჩინა შანსი, რომ ბიძინა ივანიშვილმა ბიუჯეტში გადაიხადოს ფული, რომელიც მიზნობრივად არის საჯაროდ ცხადდება, რომ ეს 10 მილიონი, რომელსაც დღეს გადარიცხავს ბიძინა ივანიშვილი, უნდა მოხმარდეს ყველა იმ ოჯახს, რომელიც დაზარალებულია, უნდა მოხმარდეს სრულად და ასევე ბიძინა ივანიშვილი აცხადებს მზადყოფნას, რომ იმის შემდეგ, რაც ზარალი დაითვლება და საერთო რიცხვები, საბოლოო რიცხვები ნათელი გახდება, მიყენებული ზარალი სრულად იქნება აღქმადი, ის მზად არის, რომ ის დამატებითი თანხაც გადარიცხოს სახელმწიფო ბიუჯეტში, რომელიც საჭირო გახდება მოსახლეობის პრობლემების სრულად მოსახლეობის. რა სილით ხელისუფლებისგან რამდენად შემოქმედი ნაბიჯი გადაგვაქვს? ეს დღეს ჩვენ ძალიან კარგად ვნახეთ, რომ ამ ქვეყანას ხელისუფლება არ აყვავს. ჩვენ კარგად ვნახეთ, რომ იმ ძალიან ხმამაღალი განცხადებების ფონზე, რომელსაც სააკაშვილი სამი დღეა დარბიზა, საარჩევნო კამპანიით არის დაკავებული, ძირითადად კამერების წინ პოზირებს, მიდის ოჯახებთან, ქალბატონებს ეფერება, დაზარალებულ ოჯახებთან ერთად გლოვობს. ჩვენ ნახეთ შედეგი. მან თქვა, რომ
ადამიანებს, ოჯახებს, რომლებსაც გაუნადგურდათ ვენახი, გაუნადგურდათ ბაღი, გაუნადგურდათ კარმიდამო, გაუნადგურდათ ბოსტნები, არა აქვთ სახლკარი 300-დან 1500 ლარამდე დავეხმარებით. ჩვენ ვნახეთ, როგორი უპასუხისმგებლო ხელისუფლება ყავს. კაცი, რომელმაც 100 მილიონზე მეტი ლარი სარეზერვო ფონდიდან, რომელიც ამ ხალხის უბედურებას უნდა მოხმარებოდა, გაუგებარი მიმართულებით გაფანტა, გაფლანგა, დღეს ამბობს, რომ 300-დან 1500 ლარამდე დაეხმარება ადამიანის ყველასაც. საიდან გაჩნდა 10 მილიონი ლარი? ეს თანხა კონკრეტულად შეიძლება გეტყვით ახლავე? ამიტომ, სწორედ ამიტომ ჩვენ ავიღეთ ინიციატივა ჩვენს ხელში, ნახეთ რა ხერო ხელისუფლებას ეს არ შეუძლია, ინიციატივა ჩვენს ხელშია და ჩვენ მზად ვართ, რომ ყველა ოჯახს, აბსოლუტურად ყველა ოჯახს სრულად გაუკეთოთ კომპენსაცია. ბიძინა ივანიშვილი მზად არის, სრულად გაუკეთოს კომპენსაცია იმ ზარალისთვის, რომელიც მათ მიადგათ ამ სტიქიის შედეგად, სრულიად კანონიერი საშუალებით, რომელიც შეიქმნა სწორედ ამ სასამართლო გადაწყვეტილებით. საიდან მოვიდა 10 მილიონი? არ საიდან, ის მოვიდა იქიდან, რომ ჯერ ერთი იმ არსებული გამოცდილებით, რომელიც ბატონ ბიზნესს აქვს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამოფის მრავალი წლის განმავლობაში ამ საქმიანობით იყო დაკავებული, მეორე იმ ინფორმაციით, რომელიც ვრცელდება, მესამე ჩვენ მოგეხსენებათ, რომ მთელ საქართველოში ყავს, გვაქვს უკვე შტაბები გახსნილი, ყავს აქტივისტები და ძალიან ბევრი ადამიანი კახეთშიც, მცხეთა-მთიანეთშიც და სამცხე-ჯავახეთშიც დაგვიკავშირდა ჩვენი შტაბებიდან, მათ შორის გვეუბნებიან დაახლოებით მათ სოფლებში, როგორია ზარალი. არავითარ შემთხვევაში ეს არ არის ახლოსაც კი რეალურ რაოდენობასთან, თუმცა გადაწყვეტილება ბატონმა ბიზინამ მიიღო ძალიან მარტივად, რომ დღეს არ არის იმის დრო, რომ დაველოდოთ, როდის გახდება ცნობილი საბოლოო რიცხვები, პირველი ტრანსფერი, პირველი ტრანში კეთდება დღესვე და უკვე იმის შემდეგ, რაც საბოლოო რიცხვები გახდება ცნობილი, ის მზად არის, რომ შეავსოს აი ზარალი ბოლოდ. დიდი მადლობა, მე მეცხრე არხის მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ პირდაპირ შესაუბრობდა კოალიცია ქართული ეთნების ერთ-ერთი ლიდერი თინა ხიდაშვილი, მისი განცხადებით ბიძინა ივანიშვილის მიერ გადაწყვეტილი 10 მილიონი ლარიდან უკვე ნაწილი ირიცხება სახელმწიფო ბიუჯეტის იმ ანგარიშზე, რომელიც სასამართლოს მიერ მითითებულია კოალიცია ქართული ეთნების. თორნიკემ, მადლობა, მალხაზ ეს მალხაშ ჭკადოა იყო.